2020 წლის გაზაფხული ზაფხულის კოლექცია წარმოადგინა ბრენდმა Leolam, რომელიც ქართულ ბაზარზე 2012 წელს გამოჩნდა. ბრენდი Plus Size 60-თან ასოცირდება, თუმცა ამას გარდა Leolashi წარმოდგენილია სტანდარტული ზომის კოლექციებიც. Რაც შეეხება ახალ კოლექციას, დიზაინერმა Lela Chapichadze-მ იასამნისფერი, ვარდისფერი, წითელი, ლურჯი და შავი ფერები გამოიყენა. Მე მგონი მომხმარებელს ძალიან მოეწონა. Ყოველ შემთხვევაში გავითვალისწინეთ ახალი ტენდენციები. Პირველ რიგში აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ მომხმარებელი ყავს ესე ვთქვათ ცოტა პლუს საიზების და შესაბამისად რომ იყოს საინტერესო მათთვის, იყოს პრაქტიკული, ესე ვთქვათ და კომფორტული, რა თქმა უნდა. Როდესაც ჩვენების ჩატარების იდეა გაჩნდა Lela Chapichadze-მ ბრენდის Facebook გვერდზე, იდეის შესახებ დაწერა და მასში მონაწილეობის მსურველები საკუთარ შექმნილ სამოში გამოაწყო. Შესაბამისად პოდიუმზე პროფესიონალი მოდელების მაგივრად მათი ერთგული მომხმარებლები გამოვიდნენ. დამსწრე საზოგადოება კი კულტურის სფეროს წარმომადგენლები და ბრენდის დიდი ხნის მომხმარებლები იყვნენ. Კვე ალბათ 2-3 წელია რაც ამის აქტიური მომხმარებელი ვარ. Да, нам дуло дверу галатов, да, арцу галатов, и митора, марта залия, сасия мономосахмария, да, танзе, кузно, пайтаус идеалу. Арцу и седи дихани, амбренди, шесахеб, гавике, гавике, родесац, вигеб, дичвене, ваши монец или обас, тумса бренди, дихани, арсебов, да, арсебов, ма коллекция, молодинска, да, чарба, срулият молодный лик, ой, сети комфорт, улит, ансац, мелиец, армот, генида, танк, вела зомис, калбатонис, твис. Лела, арча, улепреви, гогуа, херади, позитриори, да, и сети, херади, да, ламази ჩვენება წარმოგვიდგინა როგორც თავად არის ეს დიდი საქმეა ვინაიდან ქართული არის საუკეთესო როცა შეიძლება იყიდო შენი ქვეყნის შიგნით დამზადებული ნაწარმი რატომ უნდა წახვიდე ქვეყანას ქვეყნის გარეთ და ეძებო სხვაგან Leola არაჩვეულებრივია წარმატებებს უსურვებ Lelas დიდი სიყვარულით ჩვენება იყო არაჩვეულებრივი, ძალიან ლამაზი, ქალის ყველა პარამეტრებისთვის გათვალისწინებული და აი მართლა საოცარი ნამუშევარი აქვს ქალბატონ Lelas. ჩვენებაზე მოსულმა სტუმრებმა გარდა კოლექციის ნახვისა ქართულ ტრადიციულ მუსიკას მოუსმინეს და ქართული ცეკვის ნახვითაც ისიამოვნეს. ბრენდი Leola სავაჭრო ცენტრ ქარვასლაში და გლდანის City Mall-ში მდებარეობს.